მოგესალმებით. ჩემს არხზე ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს გასწავლით თუ როგორ მოვახდინოთ ნაქსოვის შიგნით თვლების მოკლება ან მომატება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. მოიმარჯვეთ ქსოვის ჩხირები. ჩემი საქსოვი ჩხირები არის ორი ზომა და ეს ჩვეულებრივი სისქის აი ეს ძაფი. ესეთი. ნიმუშისთვის ავიღებ 10-15 თვალს. ვინც არ იცით ქსოვის დაწყება, მიყურეთ. ნახეთ, მიჭირავს მარჯვენა ხელში ჩხირები, ორი ჩხირი და აი ამ ძაფს. ნახეთ, როგორ ვიჭერ. ესე, ესე და ესე. აი ესე. ვიწყებთ. ნახეთ. აი უკვე ორი თვალი. ორი თვალი წარმოიქმნა ქსოვის საქსოვ ჩხირებზე. ესეც მესამე. მეოთხე, მეხუთე და ასე. ასე უნდა მოვაგროვოთ 15 თვალი ნიმუშისთვის. რამდენი თვალია? ამ განაპირა თვალს არ ვანგარიშობ. ეს არის განაპირა თვალი და ქსოვაში აი ეს თვალი გვჭირდება ჩვენ ჩასაკერად, ხო? ჩასაკერად. აგრეთვე აქედან აი ამ თვალზე ხდება კიდევ მიქსოვაც, რა მოვსოვოთ. ასე რომ ეს არ ითვლება, სათვალავში არ არის ეს. ათვლას ვიწყებთ აი აქედან, მეორე თვალიდან. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 და განაპირა თვალი. აი ესე. ნახეთ? 15 თვალი. შემოვატრიალოთ. ეს არის უკუღმა მხარე. უკუღმა მხარეს მოვქსოვ სულ უკუღმა თვლებით. პირველ თვალს გადავიტან, ეგრევე მოუქსოველად და შემდეგ ვქსოვ უკუღმა თვლებით უკუღმა მხარეს. უკუღმა თვლები აი ესე იქსოვება, ვინც არ იცით. ან გავიმეოროთ. ვისაც დავიწყდა. ნახეთ? აი. ხედავთ ხო? აი ეს ბოლო თვალი რომ არ იყოს აი ასეთი დიდი, ამიტომ შეგვიძლია ეს ერთხელ გადავგრიხოთ, აი ნახეთ და დაბატარავდა. ეხლა კი შეგვიძლია უკვე ამოვქსოვოთ ჩვეულებრივად როგორც უკუღმა თვალი. აი ესე. შემდეგ შემოვატრიალებთ. წაღმა მხარეს მოვქსოვთ წაღმა თვლებით. და დავიწყებთ კიდევაც. საერთოდ ყველანაირი ცვლილება წაღმა მხრიდან უნდა გავაკეთოთ. და უკუღმა მხარეს კი ეს ცვლილებები ჩვეულებრივად უნდა მოვქსოვოთ როგორც თვლები გვიჩვენებს. პირველ თვალს გადავიტანთ, ეს არის განაპირა თვალი და დავიწყეთ. 1 2 3 4 5 6 და 7. აი ეს 1 თვალი იქნება გამყოფი აქედან ნახევრის და აქედან ნახევრის, ხო? ეხლა ნახეთ მომატება თვლის როგორ ხდება. ჩვეულებრივად გადავდებთ თვალს, უბრალოდ გადმოვდებთ, აი ესე, ან ესე. ან ესე. მოდით ესე გავაკეთოთ. გადავდოთ თვალი და მოვქსოვოთ ერთი წაღმა. კიდევ გადავდოთ თვალი და ბოლომდე მოვქსოვოთ ახლა წაღმები.
შემოვადრიალოთ ახლა. უკუღმა მხარე. როგორც ვიცით, უკვე უკუღმა მხარეს ვხსოვთ უკუღმა თვლებით. აი ახლა ვუახლოვდებით მომატებულ ნამატ თვალს. ნამატ თვალს, აი, მივადექი კიდევაც. Да, ვქსოვთ ჩვეულებრივ ვართ, როგორც უკუღმა თვალი. Да, ნახეთ ახლა ასეთნაირად, აი, ნახეთ როგორი დიდი თვალი გამოვიდა. Თუ ასეთ დიდ თვალს დავტოვებთ, მაშინ გამოვა აჟურული ქსოვა. Თუ არ გვინდა, რომ დიდი თვალი იყოს, მაშინ უნდა გადავგრიხოთ აი ესე და ისე მოვქსოვოთ. Да, ჩვეულებრივად, როგორც დანარჩენი თვლები, ისე ჩაექსოვა. ჩაექსოვება შიგნით. ხო ხვდებით? ეხლა ჩვენ რომელი გვინდა? მოდით, აი ესე, ჯერჯერობით აჟურული არ გვინდა, ჯერ ჩვეულებრივს გაჩვენებთ, როგორ ხდება ნაქსოვში თვლების ჩამატება. ესე იგი, ეს ხო გადავგრიხეთ და ჩაექსოვა, ნახეთ, ნაქსოვში. შემდეგ მოვქსოვ ამ თვალს. აი, ესეც უნდა გადავგრიხოთ ახლა. ესე და გავაგრძელეთ გზა. ეტყობა რამე? აი ეს ოდნავ, ოდნავ. აბა შემოვატრიალოთ რა ეტყობა წაღმიდან. არც არაფერი, ნახეთ როგორ ჩაექსოვა შიგნით. აი, გაჩვენებთ ახლა. არ ჩანს. აი ეს და ეს. გავაგრძელოთ ახლა, ხო? გავაგრძელოთ, აბა. როგორ სახეს მიიღებს საბოლოოდ? ვაგრძელებთ ქსოვას. ვუახლოვდებით ახლა ამ ადგილს, აი, მივუახლოვდი. ნა, აი, მომატებულ თვალს ვქსოვ და ისე ვუმატებ ერთ თვალს. აი ესე გადავდე. მოვქსოვ წაღმას, ისე ვუმატებ, გადავდე. ისე ვაგრძელებ ქსოვას. უკუღმა მხარე. უკუღმა მხარეს, როგორც გითხარით, ვქსოვთ ყველა თვალს უკუღმად. როგორც თვლები გვიჩვენებს. ნამად თვალსაც უკუღმად. ოღონდაც უნდა გადავგრიხოთ, თუ აჟურულს არ ვქსოვთ. აჟურულ ორნამენტს უფრო სწორად. აი, მივუახლოვდი ნამადს. მივუახლოვდი ნამადს და ესე შემოვადრიალოთ, აი ესე. გადავგრიხე და ვქსოვ უკუღმად. მივხვდით ხომ რატომაც ვგრიხავ? იმიტომ რომ მე არ მინდა აჟურული, მე არ მინდა დიდი ნაჩვრეტები ქონდეს ნაქსოვს და ამიტომ ვგრიხავ თვალს, რომ უფრო ვიწროთ იყოს და უფრო ჩამჯდარი იყოს ნაქსოვში და არ ჩანდეს მომატებული თვალი. კიდევ გადავგრიხე, აი ესეც გადავგრიხე, იმიტომ რომ ჩვენ ხო ორ-ორი ჩავამატეთ. ამასაც მოვქსოვ უკუღმად და ვაგრძელებ. მე გონი ჩანს ხო? ალაფერი. შემოვატრიალე. შემოვატრიალე, ნახეთ. აი ახლა ამ პრინციპით მე გავაგრძელებ ქსოვას, ერთ 2 რიგს, 3 რიგს კიდევ დავამატებ და მე შემოგიერთდებით.
კიდევ ერთხელ გაჩვენებთ აი ამ ადგილს უგუღმა მხრიდან. აი ამ ნამატს როგორ ვქსოვ, ვგრიხავ და ისევ ვქსოვ. აი ესე. ისევ ვგრიხავ ერთხელ და ისევ ვქსოვ უგუღმად. და ვაგრძელებ. აი, რამდენიმე რიგი მივუმატე. ხედავთ, როგორ გამოიყურება. აქ მიემატა და რაღაცნაირად გაიშალა, ხო? აქეთ იქით წავიდა ეს თვლები. მაგრამ ნახეთ ეხლა რა ხდება. ჩვენ დავიწყეთ 15 თვლიდან. თვალიდან ქსოვა და ეხლა კი ძალიან გაცილებით უფრო მეტია, ხო? იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჩვენ ნაქსოვის ფორმა, ამიტომ ან აქ უნდა მოვაკლოთ აქვე თან ამის მომატების პარალელურად, ან აქედან. მოდით ეხლა აქ აი დავიჭიროთ ეს საზღვარი, ხო, რომ აღარ მოემატოს. აღარ მოემატოს ეს ქსოვა. ქსოვა კი არა, და ეს დიდი ფართობი არ გახდეს ეს ნაქსოვი. შემოვსაზღვროთ ეხლა ჩვენ ეს ფართობი, ხო? აი ასეთნაირად მოხდება მოკლება, ნახეთ. ორ თვალს ერთად ამოვიღებ. აი ესე, განაპირა. კიდევ გაჩვენებთ. განაპირა თვალს გადავიტანთ. მოუქსოვათ, რომ არ მოუქსოვთ, ისე გადავიტანთ. ორ თვალს ერთად ამოვიტანთ, ამოვიყვანთ და აი ორი თვალი, ერთი თვალი, როგორც ერთი თვალი ისე მოვქსოვეთ. ვაგრძელებ ქსოვას. ვაგრძელებ ქსოვას და ახლა მე ვუახლოვდები აი შუა თვლებს, სადაც მოხდა თვლების მომატება. აი, ვუახლოვდი კიდევაც, ნახეთ? აი, მიმატებული თვალი. ამასაც მოვქსოვ, მივუმატებ. ამასაც მოვქსოვ, კიდევ მივუმატებ და ვაგრძელებ ისევ ქსოვას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, იმიტომ რომ უნდა გასწავლოთ აჟურული ქსოვა. აი შიგნით, აი აქ, რომ არ იყოს აი ესეთი დახურული ნაქსოვი და იყოს დაჩვრეტილი დიდი ნაჩვრეტებით. ეს იქნება აჟურული ორნამენტი. უგუღმა მხარესაც მოვქსოვ და დაგიბრუნდებით. აი ესე. წაღმა მხრიდან, ეხლა ჩვენ ესეთ რაღაცას ვაკეთებთ. იმისათვის, როგორც აღან გითხარით უკვე, რომ არ გაიზარდოს ფართობში ეს ნაქსოვი, პირველ თვალს გადავიტანთ ეგრევე, ისე რომ არ მოვქსოვთ. შემდეგ ორ თვალს, როგორც ერთი თვალი ისე მოვქსოვ, ორი თვალი ერთად და ვაგრძელებ ქსოვას. უახლოვდები ახლა ცენტრს და აქ ისე უნდა გავაკეთოთ ჩვენ ახლა. აი ესე. ესე და მოვქსოვთ ამას. ერთი ნამატი, ერთი წაღმა, ერთი ნამატი და დანარჩენს მოვქსოვ ახლა ქსოვის ბოლომდე. რიგის ბოლომდე. ეს უნდა გამოვიდეს წესით, როგორც აჟურული ორნამენტი. ახლა ბოლოს რას ვაკეთებთ? იმისათვის, რომ კიდევ არ მიემატოს და არ გაიშალოს ეს ქსოვა, ნაქსოვი, ხო, დიდზე, დიდ ფართობზე და შენარჩუნდეს ეს სიგანე. უნდა მოვქსოვოთ ბოლო ორი თვალი ერთად და სულ ბოლო თვალიც. განაპირა თვალი. უგუღმა მხარე. ქსოვთ ჩვეულებრივად ყველა თვალს უგუღმად.
აქ არ უნდა გადამეგრიხა მეს, იმიტომ რომ ჩვენ ხო აჟურულ ორნამენტს გვსავთ. იმიტომ ესე უნდა გავაკეთოთ. ოი, გადაბმული ძაფი. არა უშავს. გადაბმული ძაფი შეიძლება შეგხვდეს ჩვენ. ზოგჯერ მიყიდია, შემიძენია ძაფი და ესეთი გადაბმული ყოფილა. ამიტომ ეს გადაბმულები რა თქმა უნდა უგანამხარეს უნდა მოვაქციოთ. მოვახვედროთ. ნახეთ, აი, როგორ ნაჩვრეტები გაჩნდა, ხედავთ? პირველ თვალს გადავიტანთ, როგორც წესი ისე. შემდეგ ორი თვალი ერთად, იმიტომ რომ არ გაიფლაშოს და განზი არ გავიდეს ნაქსოვი და შენარჩუნდეს აი ესე ვიწროთ ერთ სიგანეზე და ვაგრძელებთ. მიხვდით ხომ ამ პრინციპს? ესე იგი, აქ თუ მოვაკლებთ, აქ უნდა მივუმატოთ. აქ იმიტომ ვუმატებთ, რომ აჟურული გავაკეთოთ. აქ თუ მივუმატოთ, მაშინ აქ უნდა მოვაკლოთ, რომ არ გაიშალოს. ქსოვა, ნაქსოვი უფრო სწორად, ქსოვილი. დავაკეთოთ აი ასე, იმიტომ რომ ასე უფრო დიდი ნაჩვრეტი გამოდის და ლამაზია. ლამაზი ორნამენტი გამოდის მერე. აი ესე გადავგრიხოთ. და ასე მოვქსოვოთ რიგის ბოლომდე. აქაც კიდევ ორი თვალი ერთად ამოვიყვანოთ, რატომ უკვე იცით ეს, რატომაც ვაკეთებ ამას ერთად და განაპირა თვალი. აი ეს ეხლა უკუღმა მხარეს ვუქსოვ უკუღმა თვლებით. არა, ეს უნდა გამოვშალოთ, აი ესე გამოვშალე, ესე გავსოლოთ, აი ესე ორნამენტისთვის, აი ესე და ლამაზი გამოვა. აი ეს ერთად რომ მოვქსოვეთ, ესე ჩვეულებრივად როგორც უკუღმა თვალს ისე ვქსოვთ. შემოვატრიალოთ. ხო, აი აქ გაჩერდა უკვე ეს ნაქსოვი, აღარ მიდის განზე, ხვდებით ხომ? ნახეთ, აი. აი აღარ მიდის განზე. დავაკავე. აი აქ რომ თვლებს ვაკლებ, დავაკავე. სიგანეში აღარ გავიდა ნაქსოვი. ხო, აქ კიდევ მოვაკლებ ახლა ორ თვალს. მოვაკელი, გავაგრძე ახლა ისევ ქსოვა. ესე გადავუხვით. ნამატი. არა, ადრე გავაკეთე ნამატი. აი, ძალიან დიდი ყურადღებაა საჭირო. გავაკეთოთ ნამატი.
იმიტომ რომ აი ამას მივუახლოვდი, აი ამას, აი ამ ცენტრს. კიდევ გავაკეთოთ ნამატი და ვაგრძელებ. აქ დამავიწყდა მოკლებათვლების, კიდევ კარგი გამახსენდა. აქ ერთად ორი თვალი. ეს ხა უკუღმა მხარეს მოვქსოვ. აი ნახეთ, მოვქსოვი რამდენიმე რიგი და ახლა უნდა გაჩვენოთ. აი ესე გამოიყურება, ესე იგი პირველი ნახევარი, რომელიც მოვქსოვეთ დაფარული ნამატი თვლებით, რომ არ ჩანს, პირდაპირ ნაქსოვშია შიგნით, და მეორე ნახევარი, ეს არის აჟურული ორნამენტი. აი ესე, აქაც მოვუმატეთ, აქაც არის მომატებული, აქაც არის მომატებული თვლები, მაგრამ აქ, აი ესე ჩანს ლამაზად ხო, ორნამენტია ფაქტიურად აჟურული. აქ კი არც კი ჩანს, აი ესე, უხილავად. და რა შეეხება აი კიდევ მესამე რაღაცა, რაც გასწავლეთ, ეს არის რომ არ გავიდეს განზე ნაქსოვი, აქაც უნდა მოაკლოთ თვლები. ესე იგი აქ თუ უმატებთ, აქ რო აქ რამდენსაც მოუმატებთ, იმდენი უნდა მოაკლოთ აქ, რომ იყოს თანაბარი. აი როგორც გახსოვთ, დავიწყეთ აი აქედან, 15 თვალი იყო, შემდეგ მიემატა და ნახეთ როგორ გაფართოვდა. და მას მერე რაც დავიწყე მოკლება, აი აქედან უკვე გათანაბრდა. აი ესე გათანაბრდა. აი ესეთი ნიუანსების დაცვა არის საჭირო, აუცილებელი, ვინც არიცის, ნუ იმას დაემართება აი ასეთი რაღაცები. წავა ნაქსოვი განზე და ბევრი რაღაცა. ასე რომ ცოდნა კარგია ასეთი პატარ-პატარა რაღაცების, წესების. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ სწავლობდით და რომ მიყურებდით. დიდი მადლობა. მოიწონეთ ვიდეო, შეაფასეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის სამოტივაციო ჩემთვის, რომ კიდევ და კიდევ ჩავწეროს ახალ-ახალი ვიდეოები თქვენთვის. რა ცოდნაც მაქვს, ვეცდები, რომ გასწავლოთ. ქსოვა, აი ესეთი პატარ-პატარა რაღაცა წესები, ჩემი პრაქტიკიდან, ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე. ხო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ქსოვეთ და ქსოვეთ. მომავალ შეხვედრამდე.